საღამოშვიდობისა პროგრამა ეპიცენტრის სიამოვნებით მოგესალმებათ. ჩვენ დღეს კონსტიტუციურ ცვლილებებზე ვისაუბრებთ, იმედია თქვენს ყურადღებას დავიპყრობთ, რადგანაც საკმაოდ კომპეტენტური სტუმარი ყავს ამ თემებზე სასაუბროდ. ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარია საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი ვახტანგ ხმალაძე. Მოგესალმებით აქტიურად Facebook-ის ჩვენს გვერდზე, რომლის მისამართიც ამ წუთებში თქვენს ეკრანებზე ჩანს და დავუსვით თქვენთვის საინტერესო შეკითხვა ბატონ ვახტანგ ხმალაძეს. Მოგესალმებით ბატონ ვახტანგ. გამარჯობა. ბატონ ვახტანგ, მოგესალმებით. მე უკვე დავაანონსე ჩვენი საუბრის თემა. ფაქტიურად პრეზიდენტ მარგველაშვილის მიერ ფიცის დადების შემდეგ ძალაში შევიდა კონსტიტუციის ახალი მოდელი, რომელიც საქართველოს პარლამენტმა 2010 წელს მიიღო. Შემდეგ დადგა საჭიროება იმისა, რომ ცვლილებები შეტანილიყო ამ კონსტიტუციაში და 2013 წლის მარტში, მე მგონი, შეიქმნა საკონსტიტუციო კომისია. ფაქტიურად გავიდა თითქმის 2 წელი და ამ კომისიამ სულ 3 სხდომა ჩაატარა. ხო? ხომ არ ვწდები ბატონო? ვახტანგ, რატომ არის ასეთი გაწელილი დროში ამ კომისიის მუშაობა და ის ხუთი სამუშაო ჯგუფი თუ ახერხებდა შეხვედრებს უფრო ხშირად? Სიმართლე გითხრათ, 2013 მარტში შეიქმნა თუ უფრო გვიან, მე ზუსტად არ მახსოვს, მე მგონი უფრო გვიან შეიქმნა ეს კომისია, უფრო 2013 წლის ბოლოსკენ შეიქმნა. მიუხედავად ამისა, ბოლოსკენაც რომ ყოფილიყო, უკვე წელიწადზე მეტია გასული იმ კომისიის შექმნიდან და მართლაც მხოლოდ 3 სხდომა იყო. სამუშაო ჯგუფებს რაც შეეხება, ზოგიერთ სამუშაო ჯგუფში იყო შედარებით ნაკლები სხდომა, ზოგიერთში უფრო მეტი. იმ სამუშაო ჯგუფში, რომლის ხელმძღვანელიც მე ვარ, ეს არის პარლამენტი, პრეზიდენტი, მთავრობა, ასე ქვია. ანუ უფლებამოსილებების დია. გადანაწილების თემა. ამ სამუშაო ჯგუფში სულ 4 სხდომა გაიმართა, რაც უდაოდ ძალიან ცოტა, მაგრამ ამას თავისი ობიექტური მიზეზებიც ჰქონდა. თუმცა ერთი რამე უნდა ვთქვა, რომ მაინც ადამიანს დიდი აქტიურობა არს კომისიის წევრების მხრიდან ჩანს. კომისიაში დაახლოებით 60 წევრია საკონსტიტუციო კომისიაში. ჩემ სამუშაო ჯგუფში არის 30-ზე მეტი წევრი. ზოგიერთში უფრო ნაკლებია, მაგრამ არც ერთ სამუშაო ჯგუფში პირველი სხდომის შემდეგ კვორუმი არ შეკრებილა. ზოგან 10 სხდომა ჰქონდა ჩატარებული ზოგიერთ ჩემო კვორუმ ჯგუფმა, 4 სხდომა გამართა. კვორუმი იყო მხოლოდ პირველზე. შესაბამისად, ვერც ერთმა სამუშაო ჯგუფმა ფორმალურად თუნდაც რეკომენდაციის ხასიათის გადაწყვეტილებებიც კი ვერ მიიღო. მიზეზები სხვადასხვა შეიძლება იყოს. მათ შორის ერთ-ერთი მიზეზი, ვფიქრობ და ეს რასაც ახლა მოგახსენებთ, ვთქვათ, ეს კომისიის ზოგიერთმა წევრმა, ვისთანაც ჰქონია ამაზე საუბარი, მათაც გაიზიარეს ეს. არის ის, რომ კონსტიტუციაში ცვლილების შეტანის კვორუმი 2013 წლის ნოემბრის შემდეგ უკვე არის პარლამენტის სრული შემადგენლობის 3/4. ანუ 113 ხმა სჭირდება კონსტიტუციაში ცვლილების შეტანას. ანუ კონსენსუსი ეს იმდენად მაღალი მიღწევა ძალიან ეს იმდენად მაღალი კვორუმია, რომ ამის მიღწევა ძალიან რთულია. არ მინდა ახლა უფრო მძიმედ ვთქვა, მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით თითქმის შეუძლებელი, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ისინი არ დაუჭერენ ცვლილებებს მხარს. ბოლო პერიოდში იყო ნათქვამი, რომ აი საარჩევნო სისტემა თუ შეიცვალა ისე, როგორც მათ მოსწონთ, ამას დაუჭერენ მხარს, მაგრამ სხვა ცვლილებების თაობაზე აი ეს საუბრებში არ ჩანს მხარდაჭერის მზადყოფნა. შესაბამისად, თვითონ კომისიის წევრებსაც ასეთი დამოკიდებულება გამოცხადეთ, რომ რა აზრი აქვს იმას, ჩვენ რაღაც ამოვამზადოთ. დიახ. თუმცა, აი, აქ უნდა ვთქვა, აქ ფუჭრომაში არა. აქ უნდა ვთქვა, რომ ბოლო სხდომაზე, რომელიც ცოტა ხნის წინ გაიმართა, კომისიამ
Comisiei nu națiunea, vinces trebuie, im schdomas. I cați beuriarilu, arbosula, mi-i voi zgadați scotile barom. Modit, cuerce gadav tot. Is, tu, ramșei zleba mi-i voi sub hardaceira, ramșei zleba vermi-i voi sub hardaceira, sai tot ichneba tu aram hardaceira, da și zleba ichneba tu aram zleba mișetana. Modit, ce nu-i mușaot, da dav tot is proiecti. Romelic migvacinia rom qualaze uketesi ikneba sakartvelosvis da tu es parlamenti verizams amas shemdegistvis momovali parlamentistvis main sakme cin tsagrebuli ikneba es logikuri gadetqotileba mets ase mgonia da da ikneba is masala raze daqrdobitats sheizleba daitsqos mushaoba ukve იმ პარლამენტმა, რომელიც იქნება რეალურად გადაწყვეტილების მიმხედვით. ბატონ ვახტანგ, მე ახლა ჩამოვთვლი ფაქტიურად რა ცვლილებებზე იყო საუბარი, რა ცვლილებების საჭიროებებზე და თუ რამე გამომჩება ან არასწორი იქნება, იმედია შემისწორებთ. Ну, პირველი ეს არის პროკურატურის კონსტიტუციური როლი, სტატუსი და ფუნქციები, ხო? კონსტიტუციური კონსტიტუციით განსაზღვრა პროკურატურის ადგილისა და ფუნქციებისა. ადვოკატურის ინსტიტუტის დაცვის მოდელი შემუშავება, ეს ფიქსირდება კონსტიტუციაში, ადვოკატურის კონსტიტუციაში ზოგადად არის დაცვის უფლება, ადვოკატთა ასოციაციის წარმომადგენლებმა დასვეს საკითხი, რომ ადვოკატთა დაცვის ხარისხი გაიზარდოს კონსტიტუციით. სიმართლე გითხრათ, მე ამის დიდ აუცილებლობას ვერ ვხედავ, მაგრამ ამაზე სხვა სამუშაო ჯგუფი მუშაობს და, ну, ალბათ და თავის მოსაზრებებს წარმოგვიდგენთ. რეგიონებსა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის კომპეტენციების განსაზღვრა, სახელმწიფოებრივი ხედვა კონფლიქტურ რეგიონებთან მიმართებაში და სახელმწიფოს მოწყობის საკითხების გადახედვა, ადამიანის უფლებები და უმცირესობების ადგილი. პირადად თქვენ ყველაზე, აი როგორ გითხრათ, აუცილებლად მისაღებთ ცვლილებად აი ამ ჩამონათვლიდან რომელი მიგაჩნიათ? ოღონდ მე ამ ჩამონათვალს კიდე არაერთ პრობლემას დავამატებდი, მაგრამ ჩვენ უნდა წავიდეთ ალბათ, მოდით ასე ვთქვათ, აუცილებელი ცვლილებების გზით. ახლა რას გულისხმობ ამაში? ჩვენს კონსტიტუციაში არის მეორე თავი, რომელსაც ჰქვია ადამიანის ძირითადი უფლებები და თავისუფლებები. ამ თავის ნორმების მიმართაც გამოითქვა წინა დადებები, რომ რაღაცა სასურველი იქნება დაემატოს, რაღაცა უფრო უკეთ განისაზღვროს, რომ უკეთ იქნეს დაცული ადამიანის უფლებები. თუმცა მე ვიტყოდი, რომ აი ამ ნაწილში მე რაიმე ისეთ აუცილებლობას ვერ ვხედავ, იმიტომ რომ ის ნორმები, რაც გვიწერია, სრულად შეესაბამება საყოველთაოდ აღიარებული უფლებებისა და თავისუფლებების დაცვის ხარისხს. რაღაცაში შეიძლება დაცვის ხარისხი გავაუმჯობესოთ, მაგრამ ამბობ, ამის დიდ აუცილებლობას ვერ ხედავ. სხვაგვარად არის საქმე სხვა მიმართულებებით. აი მაგალითად აქ იყო საუბარი ცენტრალური ხელისუფლებისა და თვითმართველობის უფლებამოსილებათა დაცვის. დეცენტრალიზაციის ფაქტიურად საუბარი. უფრო დეცენტრალიზაციას გულისხმობ თუ უფრო ცენტრალიზაციას? არა, აქ გულისხმობ სხვა რამეს. რესპუბლიკელი ხარ და დეცენტრალიზაცია. თქვენ რესპუბლიკელი ხარ და რა თქმა უნდა დეცენტრალიზაციის ხო, დეცენტრალიზაცია უფრო სხვა რამ არის. დეცენტრალიზაცია ეს უფრო არის აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ასე ვქო, ცენტრალური უფლებამოსილების გადატანა ქვედარგოლებს. აქ უფრო უნდა ვისაუბროთ ჩვენ ცენტრალური ხელისუფლებისა და ადგილობრივი თვითმართველობის უფლებამოსილებათა გამიჯვნაზე, როდესაც უფრო მკაფიოდ განისაზღვრება, რა არის ცენტრალური ხელისუფლების განსაკუთრებული უფლებამოსილება, ანუ ის საკითხები, რომლებსაც სხვა არ ექნება, რომელთა გადაწყვეტის უფლება სხვა არ ექნება. ასევე თვითმართველობების განსაკუთრებული უფლებამოსილებები, რომლებშიც ვერ ჩაერევა ცენტრალური ხელისუფლება. რასაკვირველი ამ დროს დარჩება სხვა უფლებამოსილებების ნაწილი, რომლებიც შესაძლებელია გადანაწილებული იქნეს ცენტრსა და თვითმართველობებს შორის. რაღაცეები შეიძლება იყოს თვითმართველობასთან და რაღაც პერიოდის მერე გადავიდეს ცენტრალურ ხელისუფლებაში ან პირიქით. მაგრამ ორივეს უნდა ქონდეს თავისი საკუთარი უფლებამოსილებები. დღევანდელი კონსტიტუციით და თვითმართველობის კანონისთან რაღაცა შესაბამისობა? არა, აი გეტყვით, და ამას მოგახსენებთ ახლა. ჩვენი კონსტიტუციით განსაზღვრული არის საქართველოს უმაღლეს სახელმწიფო ორგანოთა, ანუ ცენტრალური ხელისუფლების განსაკუთრებული უფლებამოსილებები.
იმის იქით რაც არის. Ეს შეიძლება რაღაცა იყოს ცენტრალური ხელისუფლების, რაღაცა იყოს თვითმართველობის, მაგრამ თუ კონსტიტუციით უფრო მკაფიოდ არ შემოიფარგლა სუბსიდიარობის პრინციპზე დაყრდნობით თვითმართველობის განსაკუთრებული უფლებამოსილებები, მაშინ პარლამენტ შეიძლება მაგალითად მიიღოს კანონი, რომლითაც შეამცირებს თქვათ თვითმართველობათა უფლებამოსილებებს. Რატომ? იმიტომ რომ კონსტიტუციამ არ თქვა რომ ეს არის ხელშეუხებელი. Ამიტომ კარგი იქნება, თუკი კონსტიტუციით განისაზღვრება რაღაც ის აუცილებელი უფლებამოსილებების ნაწილი, რომლებსაც კანონი ვერ შეიჭრება. Და კანონით ის უფლებამოსილებები ვერ წამოიღება ცენტრალურ ხელისუფლებაში. Აი, ეს დამნიშნულოვანია. Შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო ხელისუფლების სისტემის საკითხები. Ანუ პარლამენტის, პრეზიდენტის და მთავრობის ურთიერთობების და უფლებამოსილებების კაფიოდ განსაზღვრა. აი აქ მინდა ჩაგეკითხოთ, იცით რა, მე მეჩვენება, რომ დღეს არ არის ეს კონსტიტუციაში მკაფიოდ გაწერილი და სწორედ ის გაუგებრობები, რომლის მომსწრეც და ასე თვითმხილველები ჩვენ ვიყავით, მე მგონი აი ამ სწორედ ზუსტად გაუწერელი უფლება მოსილებების გამოა. თქვენ როგორ მიგაჩნიათ ეს ასეა? მეთანხმებით და თუ მეთანხმებით რა არის იქ შესაძლებელი? გარკვეულწილად და გეთანხმებით, მაგრამ არა მთლიანად. და რატო? კონსტიტუციაში ჩვეულებრივ, ну, სხვადასხვა მიდგომები არსებობს. არსებობს, თქვათ, ქვეყნები, სადაც კონსტიტუცია არის მრავალფურცლიანი და მრავალმუხლიანი დიდი დოკუმენტი. Არის ქვეყნები, სადაც კონსტიტუცია არის ძალიან მცირემოცულობის დონეზე. Ან პრეცედენტების დონეზეა და არ არის კონსტიტუცია. კონსტიტუცია პრეცედენტების დონეზე არ არის. კონსტიტუცია კონსტიტუციაა. ვამბობ, არის ძალიან დაწვრილებით გაწერილი და არის ძირითადი პრინციპების დონეზე დაწერილი, რაც შემდგომ უკვე ზუსტდება კანონებით და იქ ძალიან აქტიურად მუშაობს, ასე ვთქვათ, ჩვეულებები. Ანუ ის დაუწერელი კანონები, რომლებიც აქვთ იმ სახელმწიფოებს, ვისაც სახელმწიფოებრივი ცხოვრების მრავალ საუკუნოვანი ტრადიცია აქვს. მაგალითად ბრიტანეთი, რომელშიც დაწერილი კონსტიტუცია ასეთი უბრალოდ არსებობს. ახლა არის მთელი რიგი ნორმებისა კონსტიტუციაში, რომლებიც კაფიო არის იმ თვალსაზრისით, რომ ასე უნდა იყოს. ანუ დაუწერელ დონეზე გავდივართ. და აი იმის გამო რომ ჩვენ სულ 25 წლიანი ისტორია გვაქვს, რაც დამოუკიდებელის არც კი, დამოუკიდებელი სახელმწიფოებრივი მდგომარეობაში არსებობისა, აი ეს პოლიტიკური ცხოვრების კულტურა ჩვენთან ჯერ კიდევ არ არის საკმარისი და ეს იწევს, მოდით თქვათ ასე, კონსტიტუციონალისტვის გასაგები ნორმის, თქვათ, ვერ გაგებას, თქვათ, პოლიტიკოსების მიერ, საზოგადოების მიერ, სხვადასხვაგვარად წაკითხვა სამართო იმ ნორმისა. თორე პოლიტიკოსებმა გაიგონ სწორედ. რადგან ჩვენ ასე მდგომარეობაში ვართ, პოლიტიკოსებიც ხო საზოგადოების შვილები არიან და ასე რომ ესეთი პრობლემა არსებობს, ამიტომ უნდა შევეცადოთ, რომ აი სადაც დავინახეთ, რომ ასეთი ორაზროვნება შეიძლება წარმოიქმნას, დავწეროთ ისე, რომ ეს ორაზროვნებაც მოიხსნას. აი რას დაწერთ ბატონო? მე ვიცი რომ თქვენ ბრძანეთ რომ თქვენ აი ამ სამუშაო ჯგუფის ხელმძღვანელი ხართ. აი რა შეიცვლება? მაგალითად ეს არის საგარეო ურთიერთობებში უფრო მკაფიოდ უნდა განისაზღვროს ჩემი აზრით პარლამენტის, პრეზიდენტისა და მთავრობის უფლებამოსილებები. ანუ უფრო მკაფიოდ უნდა ჩანდეს სად იმიჯნება, სად მთავრდება ერთისა და სად იწყება მეორის თუ მესამის უფლებამოსილებები. ანუ ვისა აქვს უფლება ხელი მოაწეროს რომელ დოკუმენტზე, რომელიც საგარეო? თან ასე მარტივად უნდა შეხედავთ. იცით როგორ არის? შეიძლება რაიმე დოკუმენტზე ხელმოწერის უფლება გქონდეთ თქვენს და მეც. ორივეს გვაქვს უფლება. მაშინ უნდა მოაწეროს ისმის კითხვა. ეს განისაზღვრება? მან ვინც უმჯობესია, რომ მოცემულ ვითარებაში მოაწეროს ხელი. არ ვინ განსაზღვრობს? ვინ უნდა განსაზღვროს? თუ თქვენ და მე ვართ უფლებამოსილი, ჩვენ უნდა განსაზღვროთ. დღეს
როგორ ჯობს. Amitom unda davilaparakot. Amitom qualaperi ar sheileba daitser. Qualaperi ar sheileba zustad gaitseros. Imitom rom tu qovela detali ikneba zustad gaitserero. Am shemtkhovashi tken, im shemtkhovashi me sheizleba sakhelmtsipostvis. Ar iqos momgebiani im dros chem mier khelmoçera da umjobesi iqos rom tken moatserot. Dasaketve. Ai veo es sagari urtiertobebshi. Aris iseti sakitkhebi. Რომლებიც ასე ზუსტად არ უნდა განისაზღვრებოდეს კონსტიტუციით. Იმიტომ რომ საზოგადოებრივი ურთიერთობები, სახელმწიფოთა შორის ურთიერთობები არის ძალიან რთული თემა და სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ვითარებაში, სხვადასხვაგვარი გადაწყვეტილებების მიღება უფრო უკეთესი. Და ამის შესაძლებლობას კონსტიტუცია უნდა ტოვებდეს. Ის არ უნდა იყოს ძალიან ხისტი დოკუმენტი. Მაგრამ არის საკითხები, რომლებიც ხისტად და ზუსტად უნდა გაიწეროს. Მაგალითად, პარლამენტის მიერ მთავრობის შექმნის პროცედურა. დღეს და ან პარლამენტის მიერ მთავრობისთვის უნდობლობის გამოცხადების პროცედურა. ჩვენ რაც დაგვიტოვა წინა ხელისუფლება. Ეს პროცედურა არის, აი როგორ გითხრათ, როგორია, იცით? Რომ როგორ ვერ უნდა გამოუცხადოს უნდობლობა პარლამენტმა მთავრობას. Აი ეს წერია. Და რა ის, როგორ უნდა გამოუცხადოს უნდობლობა? Ანუ იმდენად გართულებულია. Ну თქვენ ხომ იცით ეს რატომ არის? Მე მაგას ვეცდები. Მე ძალიან კარგად ვიცი, რატომაც დაიწერა ასე. Და ეს უნდა შეიცვალოს. Შესაძლოა იქ იყოს ნორმა კონსტიტუციაში, როცა პრეზიდენტ შეძლო, აი როცა ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში. Машин конституციაში მოქმედებდა ნორმა, რომლის მიხედვითაც პრეზიდენტ შეეძლო პარლამენტის დაუკითხავად და შეუთანხმებლად გადაიყენებინა. 28 მარტს 2013 წლის 28 მარტს ეს უფლება ჩამოერთვა. ჩვენ ეს ნორმა შევცვალეთ. მეორე. Ანუ კომისია შექმნილი იყო ესე იგი 28. არა, არ იყო შექმნილი კომისია. მეორე იყო ნორმა, რომელიც პრემიერ-მინისტრს შესაძლებლობას აძლევდა დაეშანტაჟებინა პარლამენტი. პრემიერ-მინისტრი ხომ ჩვენი იყო. დიახ. ჩვენ ეს ნორმა შევცვალეთ და გავაუქმეთ ეს ნორმა. და ჩვენი პრემიერ-მინისტრი თავად იყო მომხრე იმისა, რომ ეს ნორმა გაუქმებულიყო. რატომ? იმიტომ რომ კონსტიტუცია არ უნდა იყოს მორგებული კონკრეტულად არც თქვენზე, არც ჩემზე. კონსტიტუცია უნდა იყოს ისეთი, რომელიც თქვენ გენდომებად და მოგეწონებად მაშინაც, როცა ხელისუფლება თქვენს ხელშია და მაშინაც, როცა თქვენ იქნებით ოპოზიციაში. აი ახლა ასეთი რიგი ნორმებისა არის შესაძლებელი. მთავრობის ფორმირება უნდა მოხდებოდეს მოკლედ დროში და ის არ უნდა იჭიმებოდეს თქვათ სადღაც სამთვემდე ვადით. დღეს კონსტიტუციაში რაც წერია, შეიძლება მთავრობა ვერ შევქმნათ მთელი სამი თვის განმავლობაში და უნდობლობა გამოცხადებული მთავრობის მონაცვლე ახალი მთავრობა ვერ მოვიდეს. ეს აუცილებლად შესაძლებელია. პროკურატურაზე უკვე ვისაუბრებთ ჩვენ. შინაგან საქმეთა სამინისტროსა და უშიშროების ასევე მოგახსენებთ ამის თაობაზე 95 წელს როდესაც მივიღეთ კონსტიტუცია, მაშინ მე გახდით სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე. მაშინ სწორედაც აი ჩვენი ჯგუფის წინადადებით, მაშინდელი რესპუბლიკელების ფრაქციის წინადადებით იქ ჩაიწერა ნორმა, რომ არ შეიძლება რაიმე სახით, რაიმე ფორმით გაერთიანდეს სახელმწიფოს თავდაცვაზე, საზოგადოებრივი წესრიგის დაცვაზე და უშიშროებაზე პასუხისგებელი ორგანოები. შემდგომ 2004-ის ბოლო იყო ან 2005-ის დასაწყისში ხელისუფლებაში მოსულმა ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ეს ნორმა კონსტიტუციიდან ამოიღო. ახლა აი მიმდინარეობს მუშაობა შინაგან საქმეთა სამინისტროდან უშიშროების სამსახურის გამოყოფაზე. ამის გაკეთება კანონითაც შეიძლება, მაგრამ ჩვენ მიგვაჩნია, რომ აუცილებელი ეს ნორმა კონსტიტუციაში აღდგეს. რათა ისევ არ გაუჩნდეს შემდგომ ხელისუფლებას სურვილი, რომ გაერთიანოს, რადგან ასეთი კონცენტრირება ძალაუფლების ერთი უწყების ხელში არის უაღრესად სახიფათო. სახელმწიფოსთვისაც, ხელისუფლებისთვისაც, საზოგადოებისთვისაც, ამიტომ ეს უნდა შევცვალოთ.
Modit ახლა ნახოთ მოქალაქეები რას გვეკითხებიან სოციალურ ქსელებში, ისინი დილიდან აქტიურობენ. ბატონო, ახთან ძალიან დიდ ნაწილს ჩვენი მოქალაქეები საინტერესებს თქვენი აზრი იმასთან დაკავშირებით, თუ რა სისტემა გვაქვს ჩვენ დღეს, რა ქვია ამ სისტემას, ეს არის საპარლამენტო რესპუბლიკა, ეს არის საპრეზიდენტო. ძალიან მოკლედ გიპასუხებთ ამაზე. დღეს ჩვენთან მოქმედებს მოდელი, რომელიც ბევრად უფრო ახლოს არის კლასიკურ საპარლამენტო რესპუბლიკასთან, ვიდრე რომელიმე სხვასთან. თუმცა ამ მოდელში არის რიგი ელემენტებისა, რომლებიც არ არის დამახასიათებელი საპარლამენტო რესპუბლიკისთვის. მაგალითისთვის კითხვით. მაგალითად, პრეზიდენტის უფლება მოიწვიოს მთავრობის ხდომა მის მიერ დასმული რაღაც საკითხის განსახილველად. საპარლამენტო რესპუბლიკისთვის ასეთი რამ დამახასიათებელი არ არის. ეს პრემიერ-მინისტრის პრეროგატივაა. Თავრობის ხდომის მოწვევა ესე არა, ეს არის მხოლოდ თავრობის პრეროგატივა. Თავრობის ხდომაში, სწორედ უფლებამოსილებათა დანაწილების პრინციპის შესაბამისად, თავრობის საქმიანობაში პარლამენტი ვერ ერევა. პარლამენტი რა დონეზე ერევა? პარლამენტს შეუძლია არ მოიწონოს თავრობის საქმიანობა და შეცვალოს თავრობა. პრემიერ-მინისტრი მთელი თავრობა. მაგრამ ის ვერ ჩაერევა არსებული თავრობის საქმიანობა. Ანუ ეს არის სწორედ უფლებამოსილებათა გამეჯვრის პრინციპი. Მე ერთი მაგალითი მოგიტანეთ. ასეთი მაგალითად უაღრესად შეზღუდული არის ჩვენთან პარლამენტის საბიუჯეტო უფლებამოსილებები. ესეც არ არის დამახასიათებელი საპარლამენტო რესპუბლიკისთვის. Ანუ მე ვამბობ იმას, რომ ჩვენ ვართ ძალიან ახლოს საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელთან. Თუმცა იმისათვის რომ ეს იყოს მართლაც საპარლამენტო რესპუბლიკა, რიგი ცვლილებები საჭიროა ეს ცვლილებები კონსტიტუციაში. დიახ. მათ შორის პრეზიდენტის არჩევის წესი, როგორ ფიქრობთ თქვენ, როგორ უნდა ეს იყოს პირდაპირ არჩევის წესი, როგორც ეხლა არის, თუ უნდა არჩევს პრეზიდენტი პარლამენტმა? ახლა მე ვიტყვი რიგ მოსაზრებებს, მინდა გითხრათ, რომ რასაც მე მოგახსენებთ, ეს არის ის პოზიცია, ის მოსაზრებები, რომელიც აქვს რესპუბლიკურ პარტიას. იმიტომ რომ ჩვენ განხილული გვაქვს ეს წინადადებები პარტიის შიგნით, მიღებული გვაქვს პარტიული გადაწყვეტილებაც ამის თაობაზე. ბევრი იზიარებს ამ წინადადებებს, სხვებიც. Ну, არის საკითხები, რომელზეც სხვებს აქვს განსხვავებული მოსაზრება. რაც შეეხება პრეზიდენტის არჩევნების წესს. აქ ჩვენ მიგვაჩნია, რომ საპარლამენტო რესპუბლიკაში პრეზიდენტის არჩევნები არ უნდა იყოს პირდაპირი არჩევნები. Იმასაც გეტყვით, რომ საპარლამენტო მართველობის მოდელებში, საპარლამენტო რესპუბლიკებში, მცირე ნაწილში არის პრეზიდენტის პირდაპირი არჩევნები. უმრავლეს ქვეყნებში პრეზიდენტი არ აირჩევა პირდაპირი არჩევნების წესით. მე მაგალითისთვის დაგისახელებ თქვა ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის თქვა გერმანია, როგორიც არის იტალია, სადაც პირდაპირი არჩევნებით არ აირჩევა. თუმცა ავსტრიაში პირდაპირი არჩევნები აირჩევა. ისრაელში სულ სხვა მოდელია. იქ პრემიერ-მინისტრიც პირდაპირი არჩევნებით აირჩევა. იქ სულ სხვა მოდელი არის, ამიტომ ისრაელის მოდელს აქ ნუ მოვიტანთ. ბევრი მიზეზი აქვს ამას. ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი გახლავთ ის, რომ საპარლამენტო რესპუბლიკებში პრეზიდენტი არ არის აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური. ის არის სახელმწიფოს მეთაური, მაგრამ არა აღმასრულებელი ხელისუფლების. Და საზოგადოებაში, როცა ჩნდება რაღაც მოთხოვნები, მოთხოვნილებები, ისინი მიმართავენ ხოლმე ამისათვის ვის ხელისუფლებას. როცა არსებობს პირდაპირი არჩევნებით არჩეული პრეზიდენტი, საზოგადოებაში ამ დროს ჩნდება ის განცდა, რომ მე ავირჩიე და მან უნდა მომიგვაროს ეს პრობლემები. მე ხო მთავრობა არ ამირჩევია. მე ავირჩიე პარლამენტი და პრეზიდენტი. ამიტომ პრეზიდენტისადმი ჩნდება მიმართვები და მოთხოვნა, რომ მან შეუსრულოს ეს მოთხოვნები. არა და პრეზიდენტს ამის უფლებამოსილება არ აქვს და უკვე ჩნდება პრობლემა. მეორე პრობლემა გახლავთ ის, რომ პირდაპირი არჩევნებით არჩეულ პრეზიდენტს მიუხედავად იმისა, რომ მას არ აქვს აღმასრულებელი უფლებამოსილებები, მიუხედავად იმისა, რომ მისი გავლენა საკანონმდებლო საქმიანობაზე არის ძალიან მცირე, ეს არის ფაქტობრივად ერთადერთი უფლება, შეყოვნებითი ვეტოს გამოყენების უფლება. მიუხედავად ამისა, თუ გადახედავთ სხვადასხვა ქვეყნების ისტორიას,
Prezidentebs periodulat uchndebat kholme ambitsia chairion, rogorc aghmasrulebeli, aseve sakanonodeblo khelisuflebis sakmianobashi. Im motivit rom me khalkhba pirdapir amirchia. Da, es logikuria, da, es gatsda albat qolas uchteba. Da, es kmnis problemas sakhelmtsipos martvashi. Amitom am problemebis saganats rom davitsvat tavi da tan naklebi problema sheikmnas prezidentsa da rogorc sakanondeblo aseve aghmasrulebel khelisuflebas shoris amjobineben arapirdapiri tsesit archevas arapirdapiri tsesit archeva zo kveqanashi aris parlamentis mier archeva zogiert kveqanashi aris egret tsodebuli saarchevlo kolegiis mier archeva ასე მაგალითად გერმანიასა და იტალიაში საარჩევნო კოლეგია კი რა არის? ეს არის პარლამენტის წევრები პლუს მათი რეგიონული იტალიაში პროვინციებიდან, გერმანიაში მიწებიდან, მათი წარმომადგენლობითი ორგანოს მიერ არჩეული დაახლოებით იმდენივე დელეგატი, რამდენიც არის ჯამში პარლამენტის წევრთა რაოდენობა. და აი ეს კოლეგია ირჩევს პრეზიდენტს. Ve pikrob chventan es modeli upro uketesi ikneba. Upro uketesi ikneba albat im tvalsazris itsas rom upro iapi daujdeba sakhmtsipos. Rasakvirvelia, magra modi tvat ase. Me pasze ged. Amashi getakhvebit, magam getkvit ert rames rom. Demokratia sakmaod dzvirat ghirebuli ram aris. Ai ეს ხელისუფლების დანაწილების პრინციპის უზრუნველყოფა, იქ სასამართლო ხელისუფლება, საერთო სასამართლოების საკონსტიტუციო სასამართლო და კიდე მთელი რიგი ინსტიტუტები ყველაფერი ეს მოითხოვს ფულს. მაგრამ თუ გვინდა ჩვენ რომ დაცული იყოს ჩვენს მოქალაქეთა უფლებები, საჭირო ასეთი ინსტიტუტები არსებობდეს. ამიტომ ძირითადი მოტივი აი პრეზიდენტის არჩევნების წესის შეცვლისა ჩემთვის არ აღირებულება, თუმცა ეს არის უმნიშვნელო არგუმენტი, მაგრამ ვამბობ, თავი გახლავთ აი უფრო ის, ვის თაობაზეც მოგახსენებ. თუმცა ჩვენთვის ცოტა რთულია საზოგადოების ამის ახმამდე, რომ ჩვენ 22 წელს განმავლობაში მიჩვეულები ვიყავით, როდესაც ყავდა ლიდერი, პრეზიდენტი, რომელსაც ასე ვთქვათ, ყველაფერი ეკიდა. რამდენად მზად არის ასეთი სისტემაზე გადასასვლელად საქართველოს მოსახლეობა, როგორ ფიქრობთ? ეცეთ რა, თუ არ დავიწყეთ, ვერც ვერასოდეს შევეჩვევით. საქართველოს გარდა ხონდა ეს ლიდერებთან გასაკუთრებული დამოკიდებულება. ასე ვთქვათ, იმ წარსულის განმავლობაში, სადამდეც ესე ახლოს წდება ჩვენი თვალსაწიერი, მე ისტორიულ წარსულს არ გულისხმობ. არა, ჩვენთან სულ იყო, რეალურად იყო ერთი პირის მართველობა. ასე იყო კომუნისტური რეჟიმის დროს და ასე იყო შემდეგაც. ის შეიცვალა რეალურად. შეიცვალა 2012 წელს. 12 წლის ბოლოს. რასაკვირველია, გადაჩვენა ძნელია. და მე ადამიანებს უფრო უადვილდებათ ერთი პირისგან მოითხოვონ პასუხი, ვიდრე ამ საკითხებზე თქვენ მოგთხოვონ პასუხი, იმ საკითხებზე თქვენ მოგთხოვონ, კიდევ სხვა საკითხებზე მესამეს მოგთხოვონ და ასე შემდეგ. ეს უფრო რთულია, მაგრამ მოდით ესე გავაკეთოთ. ჩვენ ყოველთვის ვიქნებით გაცილებით უკეთესად და დაცული. მაშინ, როდესაც რაღაც საკითხების გადაწყვეტა თქვენ ხელშია, სხვა საკითხებისა მეორის, სხვა საკითხებისა მესამის, ამ დროს ნაკლებია რისკი შეცნობის დაშვებისა, ვიდრე იმ შემთხვევაში, როდესაც ერთი კაცის ხელშია ყველაფერი, რადგან თუ ეს ერთი კაცი სოლომონ ბრძენია, ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ თუ არ არის სოლომონ ბრძენი, ყველაფერი ცუდად იქნება. დიახ, სავსებით გეთანხმებით ბატონო ვახტან, უბრალოდ საჭიროა რომ განვუმარტოთ ჩვენს მოქალაქეებს აუცილებლად, სავსებით გეთანხმებით. და რა დროს უნდა მოსთხოვონ პასუხი? ხო, აი ეს თქვენი როლი არის ძალიან დიდი. დიახ, ჩვენი როლი რა თქმა უნდა დიდია, თუ თქვენი კოლეგები მოვლენ ხოლმე ჩვენთან სტუდიაში. ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ, სოციალური რეკლამის ვალდებულება გვაქვს ჩვენ, სამწუხაროდ თქვენს მიერ მიღებული კანონის შემდეგ. სოციალური რეკლამა წაჭა. არა, არა, მხოლოდ სოციალური რეკლამა გვაქვს და ჩვენ ამას ყოველთვის პირნათლად ვასრულებთ, განსაკუთრებით მეორე არხი, შემდეგ კი კლავ ბატონ ვახტანგთან ერთად დავრუნდებით პირდაპირ ეთერში.
ჩვენ კლავ პირდაპირ ეთერში ვართ და შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი გახლავთ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი ვახტანგ ხმალაძე. ბატონ ვახტანგ, ყველანაირი სოციოლოგიური კვლევები, გამოკითხვები ცხადყოფენ და ჩვენი წინათგრძნობაც, ჟურნალისტური წინათგრძნობაც ამას კვარნახობს, რომ მომავალი პარლამენტი იქნება მრავალპარტიული. Ისე უკაცრავად, დღევანდელი პარლამენტიც მრავალპარტიულია. კი, მაგრამ უმრავლესობა არის. Nebismier parlamentul, germanii parlamenti robai, tu cățrava. Ara, tu umravlesoba ver sheikmna da svagvarat mtavrobis shekna nu praktikulat shemzlebelia mashin parlaments daitkhoven amiton es norma romelits devs chvens konstitutsiashi da aseve devs mravali kveqnis konstitutsiashi aseti norma ubizgebs partiebis tsarmomadgenlebs parlamentshi rodesats ertpartiuli umravlesoba ar arsebobs შექმნან კოალიცია. ანუ უმრავლესობა. იმისაც რომ შექმნა მთავრობა. ვერ შექმნიან, მაშინ დაითხოვენ პარლამენტს და ახალი არჩევნები გაიმართება. ამიტომ ფიქრობ, რომ დიდი ალბათობით უმრავლესობა იქნება. მე მაინც მგონია, რომ უმრავლესობა შეიძლება მოიპოვოს ერთმა რომელიმე საარჩევნო ბლოკმა. Tumca, tundac vercertva ver moi povos, aset umravlesoba mainc shedgeba. Ase mgo. Icit ra parlamentis tavzhdomaris ganchadebit majoritar majoritaruli olkebi zomebtan dakavshirebit aris problema da es moitkhovs konstitutsiur tsvlilebas. Tken rogor pikrobt, ai ra tipis tsvlileba unda iqos da ra ai es majoritaruli olkebi unda gaizardos majoritaruli es gamoitsves majoritaruli olkebis gazrda gamoitsves majoritari deputatebis daklebas parlamentshi, khom soreya. Olkebis gazdashi razgulisobt. Olkebis raudenobis gazdasgulisobt tu olkebis motsuldobe. Sididis. Sididis. Sidideze tkva memgoni batonma musupashvilma. Deya. Problema majoritaruli archevnebis natsilshi gakhlavt is, rom chven gvaqs olki, romelshi tsaumrchevelta raudenoba aris daakhlobit 5000-amde. Da, olkebi, sadats amurchevelta raudenoba aris, vtkvat 150000. Საერთაშორისო სტანდარტი ასეთია, რომ ოლქებს შორის ამურჩეველთა რაოდენობის სხვაობა 10-15%-ზე მეტით არ უნდა განსხვავდებოდეს. სხვა შემთხვევაში, თუ უფრო მეტი განსხვავება მიიჩნევა, რომ დარღვეული არის თანასწორობის პრინციპი. როდესაც საარჩევნო სისტემის შეცვლაზეა საუბარი, აქ უნდა გვასწავლდეს, რომ არის კონსტიტუციური მოცემულობა. კონსტიტუციაში წერია, რომ 77 წევრი აირჩევა პროპორციული წესით, 73 აირჩევა მაჟორიტარული წესით. თუ კონსტიტუციური ნორმა არ შეიცვალა, ამას ჩვენ ვერაფერს უსამთ. ანუ იმისათვის, რომ გადავიდეთ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე, რომელიც დიდი მომხრე მეც გახლავთ. მე მგონია, რომ ეს საქართველოსთვის იქნება საუკეთესო გამოსავალი. ხო, იმიტომ იმაჩნია, ეს სწორად რომ ვფიქრობ, ეს სისტემა გაცილებით უკეთ ასახავს თავად ამომრჩეველთა განწყობებს და ხარისხიც უკეთესი იქნება, ვთქვათ, პარლამენტზე. მაგრამ ამას შეიძლება კონსტიტუციური ცვლილება, ანუ 113 ხმა. ახლა თუ არ შეიცვალა ეს სისტემა, აუცილებლად უნდა შეიცვალოს თავად მაჟორიტარული ოლქების მარეგულირებელი წესები. ამას არ სჭირდება, არ დასჭირდება კონსტიტუციური ცვლილება, შეიძლება გააკეთოს საარჩევნო კოდექსმა. რა მიმართულებით? აი ჩვენ თუ შევხედავთ ჩვენ ოფიციალურად არსებული ამომრჩეველთა რაოდენობიდან გამომდინარე 60 ეს არის დაახლოებით 3.5 მილიონი. ის უნდა გავყოთ 73-ზე. Და გამოდის საარჩევნო ოლქში
ერთი მანდატის წონა დაახლოებით 29000 ამორჩეველი. Მაგრამ ჩვენ გვაქვს ეს მუნიციპალიტეტები, არა რაიონები რომელიც იყო. Სადაც სულ მთელი მოსახლეობა არის 6000 თუ 7000. Ჩვენთან ამ საარჩევნო ოლქები გვაქვს, სადაც ამორჩეველთა რაოდენობა არის არა 29000, არამედ 12000, 8000. Რა უნდა ვქნათ? Ერთადერთი საშუალება არის ის, რომ ესენი გაერთიანდეს. Და იმავდროულად პირიქით გაიყოს დიდი საარჩევნო ოლქები. Აი აქ რაზე მოხერხდება შეთანხმების მიღწევა, მე ნამდვილად ვერაფერს გეტყვით. Ყოველ შემთხვევაში ვამბობ იმას, რომ თქვათ, რესპუბლიკურმა პარტიამ დასვა საკითხი, რომ გადავიდეთ რეგიონულ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. Იცით, რომ თქვენ არის არასაპარლამენტო პარტიების მომართვაც პარლამენტისადმი პროპორციულ სისტემაზე გადასვლისა, არის არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიციის პოზიციაც. Ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ პროპორციული კი, მაგრამ თან კონკრეტული რომელი პროპორციული, ეგრეთ წოდებული რეგიონულ პროპორციული. Ну ეს რა არის მარტივად რომ ვთქვათ, რომ საქართველოს იქნება არა ერთი მთლიანი საარჩევნო ოლქი, არამედ იქნება თქვათ 11 ან 12 საარჩევნო ოლქი, სადაც თითოეული ოლქი აირჩევს იმდენ დეპუტატს, რამდენიც არის, აი პროპორციების მიხედვით ამორჩეველთა რაოდენობა მასში. Ანუ მათ მიერ არჩეული პირები უფრო იქნებიან იდენტიფიცირებულები ამ კონკრეტულ რეგიონებთან. Ანუ მაჟორიტარული სისტემის ელემენტებიც იქნება, მაგრამ უფრო კვალიფიციური, ასე ვთქვათ, მიდგომით ალბათ. აი ქვედა და ზედა პალატასთან დაკავშირები დაუშვათ, არის მოსაზრება, რომ თუ იქნებიან მაჟორიტარები, დაუშვათ ეს პარლამენტი იყოს ასეთი, რომ იყოს ქვედა პალატა, ზედა პალატა, იმიტომ რომ მე ასე ვიტყოდი, ორპალატიანი სისტემა არ უნდა შემოვიღოთ იმისათვის, რომ როგორმე უზრუნველაყოთ მაჟორიტარული წესით არჩეულ პირთა ყოფნა პარლამენტში. ასე არ იქნება სწორად. ორპალატიანი სისტემა უნდა ქონდეს მაშინ, თუ ეს სჭირდება ქვეყანას. ორპალატიანი სისტემას აქვს თავისი დადებითი შედეგებიც და აქვს თავისი უარყოფითი შედეგებიც. ამიტომ არის, რომ ზოგიერთი ქვეყანა, რომელშიც დიდი ხნის განმავლობაში იყო ორპალატიანი საარჩევნო სისტემა, აი სულ რაღაც ბოლო 10 წლის განმავლობაში გადავიდა ერთპალატიან სისტემაზე. Და ეს ხდება ევროპაში. Მე ვფიქრობ, რომ ორპალატიანი სისტემა მაშინ იქნება საჭირო, როდესაც რეალურად დადგება აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის საქართველოს სივრცეში, ერთიან სივრცეში მოქცევის საკითხი. აი მაშინ ორპალატიანმა სისტემა შესაძლოა უზრუნველყოს ამ ერთეულების თვის მეტი, თქვა, გარანტიების მიცემა. მანამდე ჩვენი ზომის ქვეყნისთვის ორპალატიანი სისტემა, ფიქრობ, რომ ზედმეტი ფუფუნება იქნება, რადგან ყველაფერს თავი დავანებოთ, ორპალატიანი სისტემა უფრო ძვირია ვიდრე ერთპალატიანი სისტემა. Და მეორე, ორპალატიან სისტემაში რაიმე საკანონმდებლო რეფორმის გატარება ყოველთვის რთულია და ბევრად რთულია ვიდრე ერთპალატიან სისტემაში. რთული არა მარტო იმიტომ, რომ შეიძლება გაჭირდეს ერთგვაროვანი გადაწყვეტილების მიღება ორივე პალატაში, არამედ იმიტომაც, რომ პროცედურულად ამას ბევრად მეტი დრო დასჭირდება. ნახოთ ჩვენი მაყურებლის კითხვები. ბატონო აღდაგ, უვადო მსჯავრდებულები და მათი ოჯახის წევრები გწერენ 28 დეკემბერს 2012 წლის ამინისტრის კანონით, იახ, და ძალიან გთხოვენ, რომ პასუხო გაზეთ მიგაჩნიათ, რომ პასუხი გავეცი არაერთგზის. Თუმცა არა მარტო გასაგებია, მაგრამ ისინი ამ პასუხებს იღებენ სისტემატურად. ისინი ამბობენ ასეთ რამეს, რომ ამნისტიამ თქვა 2012 წლის დეკემბრის ამნისტიამ, რომ შემცირ ვიღაცა განთავისუფლდეს სასჯელებისაგან, ვიღაცა ამ მუხლებით გასამართლებულები და სასჯელ მისჯილები განთავისუფლდნენ, ვიღაცას გაუნახევრდა, ვიღაცას 1/3-ით შეუმცირდა და ყველა დანარჩენს შეუმცირდა 1/4-ით. რომ ეს არ გავრცელდა უვადოდ მსჯავრდებულებზე. ხო წერია ყველას 1/4-ით. Ну, აქ პასუხი მარტივია. უვადო პატიმრობა არის ის პატიმრობა,
რომელსაც რამდენიც გინდა მოაკლო, ისევ უვადო რჩება. Სამაგიეროდ ჩვენ მივიღეთ, შევიტანეთ კანონში ცვლილება, რომლითაც მივეცით შესაძლებლობა იმისა, რომ უვადო პატიმრობისაგან გათავისუფლება. Ai ეგრეთ წოდებული ადგილობრივი საბჭოების მიერ. Ან მათი შეწყალება. Შესაძლებელი გამხდარიყო არა 25 წლის, ან 20 წლის შემდეგ. Არამედ 20 წლის და 15 წლის შემდეგ. Ანუ ეს შევამცირეთ ეს ვადა. Ახლა უკვე მათ შეეცვლებათ თუ არა სასჯელი და სასჯელი შეცვლის შემთხვევაში რას ნიშნავს, რომ ისინი მთლიანად გათავისუფლდებიან. Ეს არის დამოკიდებული ადგილობრივ საბჭოებზე და ეს არის დამოკიდებული პრეზიდენტზე, შეიწყალებს თუ არა. Პრეზიდენტმა გამოიყენა ეს უფლება და ახლახან შეიწყალა რამდენიმე უვადო პატიმარი. Გავიხსენოთ ის თუ როდის მოხდა უვადოს პატიმრობის შემოღება და რის სანაცვლოდ მოხდა. Საქართველოს იყო სიკვდილის დაში და ის გაუქმდა და მის სანაცვლოდ იქნა შემოღებული უვადო პატიმრობა. Მე სასამართლოს უფლებამოსილებებში ვერ შევიჭრები და მე ვერ შევაფასებ სასამართლოების მიერ თქვათ წლების წინ მიღებულ გადაწყვეტილებებს, ისევე როგორც მე თავს უფლებას არ მივცემ და ვერ შევიჭრები პრეზიდენტის უფლებამოსილებებში, მან უნდა განსაჯოს კონკრეტული უვადო სასჯელი პატიმარი. Იმსახურებს შეწყალებას თუ არა. Ეს მათი გადასაწყვეტია. Კიდევ ერთი საკითხი მინდა თქვენთანაც განვიხილოთ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი, რომელიც ორი კვირის შემდეგ ბევრი შეკითხვაა. ორი კვირის შემდეგ ფაქტობრივად პარლამენტში დაიწყება ამ არ უკვე დაწყებულია. კი, განხილვა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ის მნიშვნელოვანი და ძირითადად რაც ამ კოდექსით იცვლება არასრულწლოვანი ბავშვებისთვის, ჯავდებულებისთვის? Მე ვიმედოვნებ, რომ პარლამენტი ამ კოდექსს მიიღებს. Რამდენიმე საკითხზე გავამახვილებთ. ჩვენ ამაზე უფრო დაწვრილებით. მაგრამ აი ძირითადად შემდეგადაცემაში, მაგრამ ეხა ძირითადი, დიახ. სრულიად იცვლება მიდგომა თავად არასრულწლოვანი სადმე, როდესაც ის ჩადის სამართალ დარღვევას. პოლიციაშიც, პროკურატურაშიც და სასამართლოშიც. Unda იყონ სპეციალურად მომზადებული პოლიციელი პროკურორი მოსამართლე. Რას გულისხმობ სპეციალურად მომზადებაში? Მათ უნდა გაიარონ სათანადო სწავლება ფსიქოლოგებთან, იმისათვის რომ მათ ისწავლონ არასრულწლოვანებთან მოქცევა, მოპყრობა. Ეს ერთი. მეორე. Санкციები არასრულწლოვანის მიერ ამა თუ იმ სამართალ დარღვევისთვის იქნება უფრო რბილი ვიდრე სრულწლოვანის მიერ სამართალ დარღვევის შემთხვევაში. მესამე. თუ მაინც მიესაჯა მაგალითად პატიმრობა. სასჯელის მოხდის შემდეგ ან ვადამდე განთავისუფლების შემთხვევაში მას არ ჩაითვლება ნასამართლე პირად. მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მან გაიმეორა, განმეორებით თუ ჩაიდინა დანაშაული, აი მაშინ აღდგება დასამართლობა. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ერთხელ შეცდა, ის ნასამართლევი არ იქნება. Და კიდევ ერთი. შემოღებული იქნება თავისუფლების აღკვეთის დამატებითი ფორმა. Ეს არის შინაპატიმრობა, იქნება გამოყენებული ეგრეთ წოდებული სპეციალური სამაჯური და ხა ბუნებრივია, რომ საპატიმროში, სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში სასჯელის მოხდა გაცილებით მძიმეა, ვიდრე შინაპატიმრობის პირობებში. Მე უბრალოდ რამდენიმე საკითხი აღვნიშნე, თორემ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია. დიახ, ეს ნიშნავს, რომ ამადა ამ ბავშვებს არ ინგრევათ ცხოვრება მთელი. ხო, მოკლედ თქვათ ასე, მივცეთ მათ საშუალება. გამოასწორონ და ნაკლები იყოს იმის რისკი და იმის ხიფათი, რომ ციხეში მოხვედრის შემთხვევაში ისინი კი არ გამოსწორდებიან, არაფერ არავეთ გაფუჭდებიან.
ძალიან დიდი მადლობა. სხვადასხვა განათლების უფლებაც კიდე. და შიდაპატი მრობა. ხშირ შემთხვევაში შეიძლება ხელი შეუწყოს მათ სწორედ აი ამ მიმართულების განვითარებას. Მადლობთ ბატონო ვახტანგ სტუდიაში მომწანებისათვის ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. Ჩვენთვის ყოველთვის დიდი სიამოვნება თქვენაერ კვალიფიციურ იურისტთან და კონსტიტუციონალისტთან საუბარი. იმედი ვიქონიოთ რომ მომავალ პარლამენტში უფრო მეტი იქნება თქვენაერი დეპუტატები. Ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებთ რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდა საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი ვახტანგ ხმალაძე. Ჩვენ მომავალ შაბათს ერთმანეთს არ შევხვდებით, ასე რომ ორი კვირის შემდეგ მოგვიწევს შეხვედრა. წინასწარ გილოცავთ ხვალინდელ ბზობას და გისურვებთ მომავალი კვირა თქვენთვის იყოს მნიშვნელოვანი კვირა. კარგად ჯანდებოდეთ.